გამარჯობოთ მეგობრებო, არხის გამომწერო, კარგო ხალხო და ნადირობის მოყვარულებო. ძალიან ისეთი სპეციფიკური თოფი ჩამივარდა ხელში, სუფთა სანადირო თოფი. აი ესეთი რაღაცა, ქვია იჟ 56. აი ცოტა შორიდან გადაიღე რომ მთლიანად გამოშეს თოფი, აი ესეთია. ორლულიანია. ანუ მოდი ჯერ თოფზე ვილაპარაკოთ, ეს არის ჩამოტანილი საბჭოთა კავშირის დროს ციმბირიდან ქალაქს ქვია ანგარსკი. და ეხლა ეს თოფი რაში გამოიყენებოდა. ტყვიები იდება 22 ელერი, აი ესეთი ჩვეულებრივი ხალხში რო ეძახიან გეკოს, ესეთი 28 კალიბრიანი ტყვიები იდება შიგ. ანუ თოფი ორლულიანია და ეხლა ვილაპარაკოთ ახან ტყვიებზე თქვი, აი მე თოფზე ვილაპარაკოთ ჯერ კვირაში გამოიყენოთ. ეს იყო სარეწაო თოფი. ანუ საბჭოთა კავშირის დროს იყვნენ, ალბათ ეხლაც არიან რუსეთში რა, მონადირეები, რომლებიც მარტო ბეწვეულზე ნადირობდნენ, ანუ ბეწვეულის იმებზე, ამას ციხვს ეძახიან კიდე ბელკა ქვია ამ თოფს. იჟ 56-ის მაგათ ბელკასაც ეძახიან, ბელკაც ქონდა. ეხლა ეს ბელკა რისთვის იყო გაკეთებული და რატო ქვია? შეხედეთ აი ამაზე. არ ვიცი ეხლა როგორ იკითხება. ციყვია ხატი აი აქედან და აი აქედან, აი. მაგრამ ისია დაჟანგებული, რომ ხო და რას ვიძახი? თოფი, ანუ ციყვი, წავი, აი რომელსაც ძვირფასი ბეწვი აქვს, თეთრი მელა და ასე შემდეგ, მაგისი ტყვი, დიდი ტყვით მოკლა არ შეიძლება, ანუ თავარი იყო, რომ ბეწვი არ უნდა გაფუჭებულიყო, ამიტომ ეს კალიბრი 22 ისეთები იყვნენ, რომ შიგ თვალში არ ტყავდნენ ხოლმე. და საბჭოთა კავშირმა სპეციალურად გამოუშვა ესეთი თოფები, აი წინ ნახეთ ლულები როგორი აქვს. ნადირობდნენ ამ ზედა ლულით. ეხლა ქვედა ლულა რა თუნდოდა? ქვედა ლულა იმიტომ უნდოდა, რომ ამითი არაფერზე არ ნადირობდნენ ქვედა ლულით. ესეთი კალიბრი დაქონდა და ეს იყო ჟაკანი. რაღაცას ეძახდნენ. დრელს თუ რაღაც ბურხს ეძახდნენ, არ ვიცი. სპეციალური ტყვიები იყო. ქვემოთ ლულაში ედო და დაქონდათ ცალსახად მარტო თავს დაცაცავთ, თუ რაღაცა რომ მომხდარიყო, ორთოფს ხო არ ატარებდნენ ცალკე ამას, ცალკე იმას. 16-იან 12-იან ყოფილიყო, უკვე დიდი იყო მძიმე ციმაში, ამხელა თოლში, ტაიგაში სიარული რთული იყო და ეს დაქონდათ ყოველი შემთხვევისათვის. იშვიათია რომ ხა ცხოველი თავს დაგეცხას და რაღაცა, მაგრამ მაინც რა იქ ტაიგაში შეიძლება შეერიმგელი გადაგეყაროს ან რაღაცა და ასე შემდეგ. პირდაპირ ხეზე კლავდნენ ხოლმე, ციყვს თვალში არ ტყავდნენ. ნუ ცხოველს ნახრტისად აქვს, შეიძლება ციკაც გაარტყავდნენ, უკიდან ვერ არტყავდნენ, კუდი ქონდა და კუდის ქვეშ რა, ზოგი ესეთი ხოჭო იყო, შეიძლება არ ტყავდა კიდევაც, არ ვიცი. და ესეთი სასაჩუქრეო ვარიანტიც არის გამოსული, ესეთი თოფი და არის აი სარეწაოდ სპეციალურად მაგათთვის გამოშვებული იშვიათი თოფია, მცირე რაოდენობით იყიდებოდა. ნუ საქართველოში ესო გეყიდა, ხო, მაგალითად ან უზბეკეთში ან რაღაცა რა, ყოფილი საბჭოთა კავშირის ვიძახი. ნუ რაში უნდა გამოგეყენებინა ეს თოფი? ჩვეულებრივ მასზე სანადიროდ არ ვარგა. ნუ არ ვარგა როგორ ხა თეორიულად რაღაცას ესური, მაგრამ სპეციფიკური იყო აი ბეწვიანი ცხოველების მოსაპოვებლად. ეხლა თოფზე ვილაპარაკოთ. აი აქ ესეთი გადმოსაწევი, ხედავთ როგორია გვერდზე მოღუნული. რო გახედავთ, ვერ ანუ სამიზნეს ვერ ხედავ, ამას რომ გადმოწევ, მე უკვე შეიძლება რომ სამიზნეში გაიხედო. და გვერდზე არის რომ აი ეს ადგილი ესო მთლიანად სწორი იყოს, ამას დაფარავ და გვერდზეა მოღუნული. და ეხლა ეს ბერკეტი რას აკეთებს? აწერია ბუდა ვერხ ივნის, ანუ ზემოთ და ქვემოთ. ანუ ეს არის გადასართავი, წინ გადაწევს ზემოთალულას ისვრის, ამას დააწვევი ქვემოთ, ანუ თოფი მომართულიც რო გქონდეთ უკვე შეყენებული. ესო ჩამოწიოთ, ხო, ან წინ მიწიოთ. ლულას ეგრევე შეცვლის და ისე ისვრის. არის ძალიან მოსახერხებელი, ანუ თქვათ ეპარებით ციყვს ხეზე და ამ დროს დათვი გამოვარდა. ან რამე დიდი ცხოველი, ხო? ქვემოთ ჩამოწევ და ქვემოთალულით უკვე აი ამას ესვრის. ამაში საფანტი და რამე არ დაქონდა. დაქონდათ მხოლოდ ჟაკანი. აი, თოფი არის ძველი. აი ესე იხსნება, იმას ესე ჩამოწევთ. ეს დაუშვა.
ჩამოწევთ გადაიხსნა. აქ იდება 22 ელერი, აქ იდება ეს სანადირო ტყვია. დავკეტავ. 3 ზნი აქ. რეგულირებადი, უკან რეგულირებადია, წინაც არის რეგულირებადი, ოღონდ გვერდზე შეგიძლია მხოლოდ გაწიო. ეს ჰორიზონტალურად მუშაობს, ესეც ჰორიზონტალურად მარტო, ვერტიკალურად არ მოძრაობს. და ქარხნოთ არის გასწორებული. თოფი არის თოჯინასავთ, აი შეხედეთ რანაირია. ხელში ჯდება კარგად, მსუბუქი თოფია. კიდევ ერთხელ ვიტყვი რა, ამისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა თოფი უნდა ყოფილიყო მსუბუქი. აი აქედან 35 მეტრია 3 ზნეზე გავიტან ვისრი, გავიტან რა. ცოტა ზამთარი მოვივიდა, მაგრამ ენი და ვისრი აი ესე ელერს ჩავდოთ ტყვია. დავკეტოთ. აჰა. მოდი და ნახოთ როგორ ისვრის. როგორი შეგრძნება იცი, საერთოდ არან მარტო ხმა აქვს რა, არანაირი ძვრაც არ აქვს. ძალიან მაგარია. მან კიდევ ვისროლოთ. სამტყვიას ვისვრი. უნდა გითხრათ ერთი სიამოვნებაა რა, ამით ისროლა. ესეთი კალიბრები მიყვარს. თან რა არის, ისე დაბალანსებული თოფი, რომ აი ხო რაღაც ფანფანფო თოფებს უშვებენ 1000-ნაირი. ეს არის პროფესიონალი მონადირის თოფი რა. არანაირი ის ამაში არ არის. სხვა რამე ჩადებული. თან მე რა ხდებოდა? საბჭოთა კავშირის დროს მონადირეებს სვავდნენ ტყეში და მთელი ზამთარი რჩებოდა. ანუ სანამ სეზონი იყო მარტო და სუნადირობდა. მე ან ვერტფრენი მიდიოდა რაღაცა, ჩაქონდა ტყვია წამალი, საჭმელი, მარაგი და მოდიოდნენ ეგეთი მონადირეები, ვინც იქ ტაიგაში იმაშრებოდნენ, რა ქვია. ხო, ტყავი მიქონდათ ტაიგაში, ვინც იყვნენ, ძალიან მაგარი ტიპები იყვნენ. წარმოვიდგინე ხა მარტო ორ-ორი და რამე არისო. და ერთმანეთისგან დასურებით სვავდნენ, შეიძლება 50, 150 კილომეტრი ყოფილიყო დაცილება. ორ მონადირეს შორის, ანუ სანადირო არეალი სადაც იყო რა. ასე რომ ჩვენ რაღაცა გარკვეულწილად ხელში ჩაგვივარდა ლეგენდარული თოფი. მოდი ახლა 6 ნომერს ვისვრი და ვნახოთ ამას როგორი ეფექტი ექნება. ექვსი ნომერი ვესროლეთ, დარტყმა ქონდა. დარტყმა იმიტომ ქონდა, რომ ტყვია ხო არ არის ძლიერი, მაგრამ ეს არის მსუბუქი და პატარა თოფი. ასე რომ დარტყმა ისეთი კი არა, რომ ვაიმე და გადამაგდო. აი ეს მიყვარს, აი. უბრალოდ რო არ მოელოდი რა, იმ მსუბუქი დარტყმის შემდეგ, აი ამას. მოდი ახლა მივიდეთ იქ სამიზნესთან. ეს როგორც ეთყობა, ჩამოაგდო, მოეთყობა რა რომ მოხდა საფანტმა, თვითონ სამიზნე მომიხსნა და ჩამოაგდო. ვნახოთ თვითონ 22 ელერი როგორ გავარტყი. თუ თოფი გასწორებულია, წესით კარგად უნდა მოხედოთ. ელერი ერთი აქ მოხდა, ერთი საერთოდ ავასდინე. საფანტიც აი ესე მიაფანტა. აქ 3 გაარტყა, აქ 2, აქ 3, აქ 6, აქაც 3, აქ 1. ნუ ეს არ არის გათვალისწინებული, რომ აი ქვემონთალულით ინადიროთ. თქვი კიდევაც რა. ჟანკანს დებდნენ მარტო და ამითი არაფერზე არ ნადირობდნენ. მოდი ეს აქ დავტოვოთ, ნაგავი წავიღოთ.
ეხლაც დიდი სიამოვნებით ამითი აი ესეთი შედეგი ქონდა. ერთი რატო ავასწინე არ ვიცი, ცოტა დამიდიოდა რა. თან პირველად როცა შეიძლება პირველ ტყვიას ავასწინე. აი ესეთი ძალიან ლამაზი, კარგი ციყვი ტოფია. არ ვიცი, მე არ მინახია რომ ეს იყიდებოდეს. ვიღაცას თუ სახში აქვს ესეთი თოფი, შეიძლება იმას შეელიოს გაყიდოს, მაგრამ უმეტესად მამა პაპას თოფებია ხოლმე და ძალიან იშვიათია რომ ხელში ესეთი რამე ჩაგივარდეთ. მადლობა ჩვენ გამომწერს, ვინც ეს თოფი მოგცა, თვითონ წამოყვა. აქ ამოვედით, გადავიღეთ და თუ ვინმეს აქვს რამე თოფი, მომწერეთ, დაგვეხმარეთ. ამარს არანაირი სპონსორი არ აყავს, არანაირი მაღაზია არ გვეხმარება. აბსოლუტურად არც ერთი ბიზნესი გვერდში არ გვიდგა. თქვენი მე და თავარ ძმებო და თქვენ კიდე ალბათ არა, მაგრამ ჩემი მეძე არ გავს. სხვების განიხერავენი არა ჩემზე, მაგრამ ამითი გამოგემშვიდობთ, კარგად ბრძანდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე.